სამშვიდო პის უსტად 7 საათია, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ გადაცემა #ს, დღევანდელ გადაცემას გაუძღობთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და მარი ბოლქოთი. მოგესალმებით და მოკლედ მოგიყვებით იმ #ების შესახებ, რომელთაც უფრო ვრცლად მოგვიანებით სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. ახალი კორონავირუსის პანდემიის საფრთხე დაინფიცირებული ქვეყნების ზრდასთან ერთად სულ უფრო რეალური ხდება, თუმცა ეს იქნება პირველი პანდემია ისტორიაში, რომლის კონტროლირებაც შეიძლება. ამ შესახებ ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა გუშინ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. გარდა იმ ფაქტისა, თუ როგორ აისახება ახალი კორონავირუსი ადამიანთა ჯანმრთელობასა და სხვადასხვა ქვეყნის ჯანდაცვის სისტემაზე, ექსპერტები ასევე აქტიურად საუბრობენ მოსალოდნელი ნეგატიური ეფექტის შესახებ სოფლიო ეკონომიკისა და ტურიზმის მიმართულებით. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანი სოსო ბერიკაშვილი იქნება და მასთან ერთად ვისაუბრეთ კორონავირუსის ეკონომიკური ეფექტის შესახებ. მოგზაურობასთან და ტურიზმთან დაკავშირებულ საკითხებს კი მამუკა ბერძენიშვილთან ერთად მიმოვიხილავთ უკვე გადაცემის მეორე ნაწილში. გადაცემის მესამე ნაწილში კი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის საოჯახო საცხოვრისის მნიშვნელობისა და საჭიროების შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმარი ამირან დათეშიძე. ორგანიზაცია ხელი ხელის ერთ-ერთი დამფუძნებელი იქნება და უფრო მეტ გვეტყვის იმ სახლების შესახებ, რომელთა გახსნაც თბილისში, გურჯაანსა და ბათუმში იგეგმება. აქვე შეგახსენებთ ჩვენ პირდაპირ ეთერში Facebook გვერდზეც ვართ, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები ჩვენ #ებთან დაკავშირებით და ასევე მოგწეროთ თემები, რომლებიც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი მარიამ შეუდგეთ პირველ #ს. და ახალი კორონავირუსია ჩვენი პირველი #ი მსოფლიოს მასშტაბით. ვირუსის გავრცელების ფონზე კონკრეტულ ქვეყნებს შორის შეწყდა ფრენები, გადაიდო და შეწყდა სპორტული და კულტურული ღონისძიებები, სწავლა დროებით შეჩერდა სკოლებში, ბაღებსა და უნივერსიტეტებში. თუ რამდენ ხანს გაგრძელდება ეს პროცესები და რა დონის ზიანი შეიძლება მოუტანოს ყოველივე მსოფლიო ეკონომიკას, სოსო ბერიკაშვილი გვესაუბრება. სოსო ბერიკაშვილი კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანია. და ჩვენ ხედავთ, რომ უკვე ხაზეა ბატონი სოსო. საღამშვიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო სოსო, აქვე მადლობა რომ ჩაგვერთეთ, აქვე მაყურებელს შევახსენებთ, რომ თქვენ კვლავ რჩებით თვითიზოლაციაში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, სადღაც 4 დღე დაგჭა, თუ სწორად მახსოვს, ხო? არა, 4 დღე არ დაგჭა, ბოლოს წინა დღე არის, დღეს უკვე 12-დან შემიძლია სამსახურში გავიდე. ძალიან გვიხარია ეს ამბავი, როგორი იყო ეს განვლილი დღეები, ცოტა რამ გვითხარით სანამ ეკონომიკაზე დავიწყებთ საუბარს. საჭირო არ იყო მარტივი, რთული იყო, ჩემთვის უჩვეულო გამოცდილება იყო არასდროს ყოფილიყო როგორი კვირის განმავლობაში მარტო აქამდე. მარტივი არ იყო, თუმცა ნაწილობრივ შევეგუე და ბევრ პროცესში ვიყავი ჩართული, ანუ თქვენ გარდა სხვა ტელევიზიებსაც ჩავერთე მაგალითად, საუნივერსიტეტო საქმეებში ვიყავი ჩართული, აკრედიტაციის საბჭოს ჩავერთე Skype-ით, ანუ და უფრო მეტი დრო გქონდათ ბატონო სოსო, რომ გეფიქრათ რა ეფექტი აქვს ეკონომიკაზე კორონავირუს, ხო? და მაგაზეც ვიფიქრე, სხვათაშორის და კიდე იმაზე ვიფიქრე, ეს ცუდი ამბავი, რაც ხდება, როგორ შეიძლება კარგად გამოვიყენოთ გარკვეულ წილად და არა მარტო ქართველებმა, მთელი მსოფლიო. ნუ გადავიდეთ თანდათან სადაც შესაძლებელია ონლაინ ურთიერთობებზე, უფრო უსაფრთხოა და ენერგიას და რესურსებს ზოგავს. გამოცდილება ახალია მარი, თუმცა ისიც ძალიან მნიშვნელოვანია, თუ რამდენად არის კონკრეტული ქვეყნები მზად, ასე ვთქვათ, ამ ახალი გამოცდილებისთვის და შესაძლებლობებისთვის, რამდენად ვართ ჩვენ მზად და დავიწყოთ უკვე ასევე ეკონომიკური ფაქტორების შესახებაც საუბარი. ვირუსის ეკონომიკური გავლენა როგორია? ჯერ პირველ ეტაპზე როზე გამო და ყველაზე მეტად ალბათ ეს არის საინტერესო. ჯერ აღნიშნოთ მსოფლიო მასშტაბით, თუ როგორ აისახა და ძირთადად რა მიმართულებებით. დიახ, ხა ეს მსოფლიო მასშტაბი აისახება საქართველოსაც. ანუ პირველ რიგში, როცა შეიძლება გარკვეულ ქვეყნებს შორის მიმოსვლა, ჩვენ თავიდან ჩინეთთან შეწყვიტეთ, მერე ირანთან, ეს ჩვენი მთავარი პარტნიორები არის, სავაჭრო პარტნიორები, ანუ მიმოსვლა გვაქვს აქტიური და გარკვეული პროცესები ჩერდება ამით, ხო? ეს უკვე პრობლემებს გვქმნის და ბოლო დღეებში უკვე რაც ხდება ევროპის მასშტაბით, ეგ უკვე უფრო დიდ მასშტაბებზე გადის. ანუ გუშინ ღამე მოგეხსენებათ, იტალია სრულიად ჩაიკეტა და იტალიიდანაც ტურისტების რაოდენობის მხრივ სხვათაშორის მე-6 ადგილზე იყო იტალია, თუ არ მეშლება ტურისტული ნაკადებით. აგრეთვე რის თქმა მინდა იცით, ამ ქვეყნებს, რომლებთან ჩვენ სხვადასხვა ტიპის ეკონომიკური ურთიერთობა გვაქვს, თუ გაუჭირდებათ
ჩვენზეც აისახება. ქართული ეკონომიკა ძალიან არის დამოკიდებული გარდა ტურიზმისა ფულად გზავნილებზე, ხო? მათ შორის იტალიიდან ფულად გზავნილებზე სამწუხაროდ ბევრი ჩვენი თანამემამულე არის გადახვეწილი და იქიდან აგზავნის თანხებს. ბატონო, ტურისტთა დაკავშირებით ჩვენ სტუმარი გყავს გადაცემის მეორე ნაწილში და უფრო მეტ დეტალს ვიტყვით. ჩვენ მინდაკით თაი ვალუტა ახსენეთ თქვენ და ვალუტაზე კითხავთ აქვე. სვამდი ამ ყველაფრის ეკონომიკურ ეფექტს, ანუ ეს ტურიზმი ხო ეკონომიკის ნაწილი არის. კიბატონ, ვისაუბროთ შემდეგ სტუმართან ამ თემებთან დაკავშირებით, რაც შეეხება ვალუტის. ვალუტაზე კითხავთ, შეიძლება ჩვენ ყველაზე მეტი შიში რაც არსებობს საზოგადოებაში ყოველთვის როცა ქვეყანაში რაღაცა ტიპის კრიზისი არის, ეგ არის ვალუტასთან დაკავშირებით, ხო, ხომ არ გაუფასურდება ლარი. თან მით უფრო როცა პანიკა არის ქვეყანაში, ჩვენ ნახეთ, ანუ კორონავირუსის პირველი შემთხვევის შემდეგ როგორ დაცარიელდა რაღაც სუპერმარკეტების დახლები, მოიმარაგეს ადამიანებმა, ანუ ბევრი ფული დახარჯეს. ანუ პანიკას რა გავლენა აქვს ამ შემთხვევაში ვალუტაზე, რას უნდა ველოდოთ თუ უფრო? ბატონო, ეს პანიკა არ არის მარტო ქართული მოვლენა. ყველა ქვეყანაში ასე თუ ისე ასე მოხდა. ზოგადად პანიკებს ეპიდემიური კუთხითაც და ეკონომიკური კუთხითაც არ აქვს კარგი შედეგები, ხო? ეს რაც ხდება კურსის გაუფასურება ბოლო 2 დღე არის სწორედაც რომ მოლოდინების გამო. მაგალითად ის ამბავი რომ რუბლი გაუფასურდა ჩვენთვის ვალუტის კუთხით არ არის კარგი და ამ რისკებმა შექმნა მოლოდინი გაუფასურებისა, რამაც გამოიწვია მეორე გაუფასურება. თუმცა ნავთობის ფასის მთავარი ამბავი რაც არის ეხა ბოლო პერიოდში არის ნავთობის ფასის ვარდნა, კატასტროფული ვარდნა, რამაც დიდი ზიანი მიაყენა და კიდევ უფრო დიდ ზიანს მიაყენებს რუსეთს, რომელიც სამწუხაროდ ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი არის და აქ კიდე იმას მინდა ხაზი გაუსვარო რუსეთის ეკონომიკაზე, რაც შეიძლება ნაკლებად უნდა ვიყოთ დამოკიდებული, იმიტომ რომ რუსეთი არასდროს არის დაზღვეული მსგავსი რისკებისგან. ანუ 40-45 დოლარის ფარგლებში რო ყოფილიყო ნავთობი დარჩენილი, მაშინ პრობლემა არ იქნებოდა, რუსეთის ეკონომიკას არ ექნება პრობლემა და შესაბამისად ჩვენ. ეხლა 30 დოლარზე არის და თუ კიდე გააგრძელა ვარდნა, სპეკულაციები თუ გაგრძელდა, ვარდნა თუ გაგრძელდა ნავთობის ფასის, ეს ძალიან მნიშვნელოვნად დაარტყავს რუსულ ეკონომიკას, რაც აისახება საქართველოს მათ შორის ვალუტის კურსის ნაწილში. თუმცა საწვევის ფასზე თუ აისახება, ხო, მაგის მომიტა, კარგი ეფექტიც აქვს ამ ყველაფერს. საწვევის ნავთობის ფასის გაიაფება ცოტა დაგვიანებით, მაგრამ საწვავს გაიაფებს საქართველოსიც და საწვავის გაიაფება ნიშნავს ყველაფრის გაიაფებას, რაც გულისხმობს ინფლაციური წნეხის შემცირებას. ანუ ინფლაცია უფრო ნაკლები იქნება, ვიდრე იქნებოდა, რაც კარგი ამბავი არის. დიახ, ბატონო სასო, ასე ძალიან მნიშვნელოვანია სურსათის ფაქტორი საქართველოს როგორც იმპორტიორი ქვეყანა, როგორ აისახება ყოველივე ფრენების შეჩერება, ჩაკეტილი საზღვრები, ხომ არ შეიძლება დადგეს ამ შემთხვევაში სურსათის დეფიციტის საფრთხე ქვეყანაში? ჯერჯერობით, რამდენადაც მე ინფორმაციები მაქვს მარაგებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ესეთ აპოკალიფტურ სცენარს ვერ ვხედავ. არ არის რაღაც მნიშვნელოვანი პროდუქტების მნიშვნელოვანი დეფიციტის საფრთხე. საბედნიეროდ ჯერჯერობით თურქეთში სიტუაცია ნორმალური არის და თურქეთი ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორია იმპორტის კუთხით, ამიტომ მე მაგალითად ჩემ გარშემოც ბევრი არის ისეთი, ვინც რაღაც ეკონომიკურ ურთიერთობებში ჩინეთი ჩაანაცვლა თურქეთით, იმიტომ რომ ჩინეთში დასვლა ვერ მოხერხდა, ბოლო თვეზე მეტია უკვე და ასე შემდეგ. ნუ თურქეთი მნიშვნელოვანი პარტნიორად რჩება ჩვენთვის რა. ბატონო სასო, ჩანაცვლებაზე როცა ვსაუბროთ, შეიძლება სურსათის ნაწილში თურქეთმა ჩაანაცვლოს ჩინეთი, თუმცა არის სექტორები, მაგალითად იგივე სამშენებლო სექტორი, რომელსაც უბრალოდ ვერ ჩაანაცვლებს თურქეთი ჩინეთს, ხო? ანუ სამშენებლო სექტორის დიდი ნაწილი ვაჭრობს სწორედ ჩინეთთან. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ და რა შეფასებას გააკეთებთ, რამდენ დააზარალებს სამშენებლო სფეროს? ანუ შეიძლება არსებობს თუ არა საფრთხე რომ შეჩერდეს რაღაც ამ ვირუსის აღმოფხვრამდე სამშენებლო სექტორი? ფაჩერსის კონკრეტული ამბავი, რომელიც გამახსენდა, სამშენებლო მასალებს უკავშირდებოდა, ამის შემოტანა შეიძლება. თუმცა თუ ჩინეთი მაინც გრძელვადიან პერიოდში ცხადია ჩვენი შეუცვლელი პარტნიორი არის,
და თუ ეს ამბავი გაგრძელდა, ცხადია რაღაცები შეჩერდება. ანუ ჩვენ ძალიან დამოკიდებული ვართ იმაზე, როგორი იქნება სიტუაცია. თუმცა ეპიდემიური კუთხით ჩინეთში ძალიან ჩინეთიდან ძალიან კარგი მონაცემები მოდის. ყოველდღიურად იზრდება გამოჯანმრთელებულების რაოდენობა. 1000-ით მცირდება, დიახ, 1000-ი მცირდება დასნებოვნებული ადამიანების რიცხვი და 17000 ფარგლებში არის და დაიჭირეს ეს სიტუაცია ჩინელებმა და იმედია რომ ევროპაშიც არ გაექცევათ უფრო მეტად და ყველაფერი დაღალდება. ძალიან ვარ დამოკიდებული ამ ყველაფერზე, რამდენად გაგრძელდება, იმიტომ რომ პროცესები გაჩერდა ბევრი მიმართულებით. საქართველოში პრობლემები შეექმნა ბევრ პატარა ბიზნეს, მაგალითად პატარა კერძო სკოლა შეიძლება შეექმნას პრობლემა, რომელიც ვერ ახერხებს შეწყვიტა ხო მუშაობა, ყველანაირი შეხვედრები, ჯგუფური მუშაობები, ასე შემდეგ. ანუ ბევრი მიმართულებით პრობლემა იქნება და ჩვენ იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ეს სიტუაცია დიდხანს არ გაგრძელდება. დიახ, ბატონოს, ასე თქვენ აღნიშნეთ, სხვადასხვა მიმართულებით პრობლემები იქნება და ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, თუ რა ზომებს შეიძლება მიმართოს სახელმწიფომ ეკონომიკური ზიანის შესამცირებლად. მაგალითად, დონალდ ტრამპმა მოქალაქეებისთვის გადასახადის შემცირებაზე დაიწყო დისკუსია კონგრესთან, გერმანიის მთავრობა ეკონომიკური დახმარების პაკეტზე მსჯელობს. ამ დროს საინტერესოა რა შვება საქართველოს მთავრობა, ნაკლებად გვაქვს ამის შესახებ ინფორმაცია, რა სახის ჩართულობა შეიძლება გახდეს რეალურად საჭირო, იგივე ვთქვათ, მცირე ბიზნესის დასახმარებლად და სხვა დარგების დასახმარებლად. მეც არ მაქვს ინფორმაცია მთავრობისგან, რამე წამახალისებელი პროგრამები იგეგმებოდეს. ჩვენ მეორე მხრივ უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოს სახელმწიფო არ არის დიდარი და გაუჭირდება დახმარება ბიზნესის, ისე ნაკლებად გაუჭირდება და უშუალოდ ამერიკას ან გერმანიას, ხო? თან სიტუაცია ეპიდემიური კუთხით საქართველოში არ არის საგანგაშო ჯერჯერობით. ანუ ეპიდემიური კუთხით პრობლემები არ აქვს, უბრალოდ პრევენციის გამო შეჩერებული პროცესები ეკონომიკას უქმნის პრობლემებს. ეს არის ამბავი. რაც არ გააკეთა მაგალითად იტალიამ თავის დროზე, არ შეზღუდა, კი იყო რეკომენდაციები და არ გაითვალისწინეთ, არ შეზღუდა ძალით, ეხლა უფრო მძიმე შედეგი მიიღო და ჩვენ შედარებით ფიქრობ, რომ ადრე მივიღეთ ზომები და კიდევ ერთხელ იმედს გამოთქვამ, რომ უფრო მშვიდობიანად გამოვალთ ამ სიტუაციიდან. რაც შეეხება მთავრობამ, თუმცა ვარაუდობენ, რომ გაიზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა და შესაბამისად გაიზრდება რაღაც საფრთხეც, ხო, ამ ყველაფერს. კი, მაგის მოლოდინიც არსებობს, თუმცა დღეს ახალი ინფორმაცია, რომ 33 ადამიანიდან ვინც ტესტირებას გადიოდა, არც ერთ აღმოაჩნდა, ესეც კარგია. ანუ მე ვცდილობ, რომ პოზიტიური ვიყო, მიუხედავად ყველაფრისა, ალბათ შეატყობდით პირადი გამოცდილებიდან გამომდინარეც. არ ვიცი, სიმართლე რომ გითხრათ, მთავრობის იმედი ამ სიტუაციაში არ მაქვს, რომ რაღაცა სწრაფ და ქმედით ზომებს მიიღებენ, იმიტომ რომ პროცედურულადაც უნდა გაიწეროს, ან კანონი უნდა მიიღო, მთავრობის დადგენილება უნდა მიიღო. საგადასახადო შეღავათების დაწესება ესე გაჭირდება ჩემი აზრით რა. ხო, რაღაც გაკვრით იყო ინფორმაცია, რომ უწყებათა შორისი კომისია იწყებს მუშაობას რეგიონებთან, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები მაქსიმალურად იყვნენ მობილიზებული იმ კრიზისულ, მოსაოდნელ კრიზისულ სიტუაციაში, რომელიც შეიძლება დადგეს. რავი, ამ ეტაპზე მეტი ინფორმაცია არც გვაქვს. მართვის კუთხით მობილიზებული და დღეს ბატონმა ამიერ განხრელიძემაც განაცხადა, რომ ეკონომიკის სამინისტრო ეხმარება ფართების მოძიებაში, რომელიც გამოიყენება каранტინისთვის იმ ადამიანებისთვის, ვინც იტალიიდან ჩამოდიან. ხო, ამ კუთხით კოორდინაცია არსებობს, მაგრამ ეკონომიკურ და ფინანსურ დახმარებაზე მე ინფორმაცია არ მაქვს და ვფიქრობ, რომ გაუჭირდებათ სურვილიც რო კონდეთ ფინანსურადაც და ტექნიკურადაც. ანუ სწრაფი მოქმედებებია საჭირო, კომისიების შექმნა, მერე ამ ყველაფრის შეკრება, მსჯელობა, ასე შემდეგ, დროში იწელება და პროცესები ძალიან სწრაფად იცვლება მსოფლიოშიც და საქართველოშიც. ამიტომ არ არის მარტივი ამბავი ეს.
Diak, bet ansaso, asave saintereso, ჩვენც ასევე ვცდილობთ დადებითი და პოზიტიური განწყობის შენარჩუნებას და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, თუ რა შეიძლება მოხდეს და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. კრიზისის ფონს რამდენად შეიძლება ქონდეს დადებითი ეფექტი ჩვენს ეკონომიკაზე, მაგალითად, რამდენად შეიძლება ჩაკეტილ საზღვრებში დარჩენილმა ქვეყანამ იფიქროს ეროვნული ინდუსტრია და სხვადასხვა დარგის განვითარებაზე და უფრო აქტიურად ამუშავებაზე. არა. ჩაკეტილ ქვეყანას, ჩაკეტილ ეკონომიკაში დადებითი ბევრი არაფერი არ არის. მე იმის თქმა მინდოდა უბრალოდ, რომ ამ ცუდ ამბავში, რომელიც რეალურად არის ცუდი ამბავი, პოზიტიური რაღაცები გამოვიყენოთ, თორემ საერთო ჯამში ეფექტი ცალსახად უარყოფითი იქნება. ანუ ქართული ეკონომიკა ზარალობს უკვე და იზარალებს. რამდენიმე ასეული მილიონი მინიმუმ იქნება ზარალი ამ ყველაფრიდან. ტურიზმიდან, გზავნილებიდან, ასე შემდეგ, ანუ და შეჩერებული და შენელებული პროცესების გამო. თუმცა ბატონსო, ანუ პოზიტიურ მხარეს შეიძლება ის იგულისხმოთ, რომ შეიძლება მოკლევადიან პერსპექტივაში ბევრი ვერაფერი შევცვალოთ, მაგრამ ამ ჩაკეტილ სივრცეში იმაზე მაინც ვიფიქროთ, რომ არ ვიყოთ ამ დონის იმპორტიორი ქვეყანა, თუნდაც სურსათის მიმართულებით, მაგრამ პური მაინც გქონდეს ჩვენი, ან რაღაც პირველადი მოხმარების ნივთები მაინც აწარმოოთ ჩვენთან, ანუ ამ პოზიტიურ მხარეზე და ეროვნული ინდუსტრიის განვითარებაზე არის საუბარი. რამდენად არის ამის შანსი, რომ ისო გეთახმებით და კარგი არის რომ გამომყევით ამ ზოგადად პოზიტიურ მიმართულებაში. მაგალითად იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ რუსულ ეკონომიკაზე ნაკლებად ვიყოთ დამოკიდებული, რაც შეიძლება მეტად დივერსიფიცირებული გქონდეს, ხო? კრიზისი როცა იყო წინა 2014 წელს, 14 წელს ნავთობის ფასების დაცემა, მაშინ უფრო მეტად ვიყავით რუსეთიდან ფულად გზავნილებზე დამოკიდებული, ვიდრე ახლა. ანუ ევროპიდან გაიზარდა ფულად გზავნილების წილი ქართულ ეკონომიკაში. ბევრი რაღაცა არის გასაკეთებელი, დივერსიფიცირება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე უნდა ვიფიქროთ და მე განსაკუთრებით 14 დღის განმავლობაში ჩაკეტილ სივრცეში ბევრი დრო მქონდა ესეთ საკითხებზე ფიქრისთვის. თავარი არის, რომ ცხადია ვიზრუნოთ იმაზე, რომ წავახალისოთ ყველანაირად ეროვნული წარმოება, თუმცა გათვლა იმაზე, რომ ოდესმე მოხდება კიდე ესეთი კრიზისი და ჩაკეტვა მოგვიწევს ქვეყნების, არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩაკეტილ ეკონომიკებს მომავალი არ აქვს. დიდი მადლობა ბატონსოსო. დიდი მადლობა. მადლობა და გილოცავთ, რომ ხვალ უკვე იქნებით თავისუფალი და გილოცავთ, რომ ყველაფერი არის მშვიდობით თქვენთან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ჩვენ ადრეც გვითანამშრომლია, მანამ სანამ იზოლაციაში ვიქნებოდი, ესე ჩართულ ვარ და გიდასტურებთ ჩემ პატივისცემას თქვენ ჯგუფს და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, დიდი მადლობა. სოსო ბერიკაშვილი კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანი იყო ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით ეკონომიკური მოსალოდნელი ეკონომიკური ეფექტის შესახებ კორონავირუსის ფონზე. და ახლა უნდა დავიძრათ იგივე თემაზე, თუმცა ერთ-ერთი ეკონომიკის ერთ-ერთი მსხვილი დარგი ტურიზმი უნდა განვიხილოთ. ახლა საერთაშორისო სააგენტოები წერენ, რომ ეკონომიკური ზარალის თვალსაზრისით რისკ ჯგუფებს მიეკუთვნება გლობალური ავიახაზები, გართობისა და დასვენების სექტორი და სხვა. მაგალითად, საქართველოში სასტუმროებმა კორონავირუსის გავრცელების პარალელურად ჯავშნების გაუქმებისა და ვიზიტორების რაოდენობის მკვეთრ შემცირებაზე ჯერ კიდევ გასულ კვირაში დაიწყეს საუბარი. ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები ხელისუფლების გადასახადების გადავადებასა და საბანკო სექტორის შემადგენლობას სთხოვენ უფრო მეტს, თუ როგორი ეფექტი შეიძლება ქონდეს ტურიზმის სფეროს კორონავირუს. ტურიზმის სფეროზე მამუკა ბერძენიშვილი, ტურიზმის დარგის სპეციალისტი გვეტყვის. მამუკა ჩვენ სტუდიის სტუმარია და შემოგვერთდება ახლა. მამუკა, მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოკლედ, ჩვენ რაღაც კითხვები პრინციპში, რაც ბატონსოსოს დაუსვით, ეკონომიკის რაღაც განუყოფელი ნაწილი არის და ერთ-ერთი მსხვილი დარგი ტურიზმით, სწორედ მაგიტომ გამოვყავით და თან ჩვენი რეგიონი ტურისტული რეგიონია, ვაინტერესებს რა ხდება ამ მიმართულებით, როგორია კორონას ეკონომიკური ეფექტი ამ ეტაპისთვის, რა შეიძლება ვთქვა ტურიზმის ინდუსტრიაში რა ხდება. Ну, албат ჩემი შეფასება არ იქნება განსხვავებული წინა, ესე ვთქვათ, შეფასებისგან, იმიტომ რომ ამ ყველაფერს საერთო საფუძველი აქვს და აქედან გამომდინარე ტურიზმის პროცესებიც იგივე დარტყმებს განიცდის. შესაბამისად, შედეგებზე ალბათ უფრო მე ვფიქრობ ერთიდან ორი თვის ფარგლებში შეგვიძლია ვისაუბროთ იმ
შედეგებს, რომელიც შეიძლება იყოს სერიოზული. თუმცა დღეის მონაცემებით უბრალოდ პროგნოზირება შეგვიძლია იმის, რომ ალბათ პირობითად მარტში ნახეთ ჩვენ გასული თვის მონაცემები და ტურისტების რაოდენობა ფაქტობრივად იგივე რაც იყო შარშან ამავე დროს, მაგრამ შეგვიძლია თქვა, რომ ალბათ მარტში იქნება კლება, შესაბამისად იქნება კლება დატვირთულობის საშუალო განთავსების ობიექტებში, იქნება კლება შემოსავლების ტურიზმის კუთხით და ასე შემდეგ. რამდენად შეგვიძლია მამუკა არსებული მონაცემები თუ მხოლოდ იმის შესახებ, რომ ყველაზე მეტად ტურიზმის რომელ მიმართულებას დაეტყო და შეიძლება დაეტყოს ეს კრიზისი? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაეტყობა განთავსების ნებისმიერი სახის ობიექტს თავისთავად. ეს დაეტყობა ასევე შეიძლება ითქვას განსაკუთრებით ადამიანებს, რომლებიც ინდივიდუალურ დონეზე იყვნენ ჩართული და არიან ჩართული ამ პროცესში, გიდები, ტაქსის მძღოლები, სატრანსპორტო საშუალებები, სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალების მიმწოდებლები. ну ამ შემთხვევაში მე ვცდილობ ვისაუბრო საქართველოს ფარგლებში იგნით. თუ საერთაშორისო მასშტაბზე გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, ავიაგადაზიდვები არ უნდა გამოვტოვოთ, თუმცა ალბათ ჩვენ უფრო გვაინტერესებს რა მოხდება საქართველოში და ამიტომაც ვიტყოდი, რომ განსაკუთრებული დარტყმის ქვეშ ესე ვქოთ იქნება ცირე და ვქოთ ინდემე წარმის მქონე სხვადასხვა ბიზნეს სუბიექტი. თუმცა მამკო აქვე არ უნდა გამოგვჭირდეთ ხო ცოტა რამდენიმე დღე წინ 8 მარტს გადასებულიყო ყველა კაფე და რესტორანი. ჯერჯერობით არ ვერიდებით ამ რაღაცა შეკრებების ან მრავალ ბრიცხოვანი შეკრებების ადგილებს, ხო? მარტის შედეგები თქვით. შეიძლება თუ არა აისახოს მაგათაც აი რესტორნების ბიზნესზე მარტის შედეგები. გრძელვადიან პერსპექტივაში არ ვიცით რა გვექნება საერთოდ. ანუ ჩვენი მთავარი პრობლემა და განსაკუთრებით აჭარის არის ის, რომ ჩვენ არ გვყავს საკმარისი რაოდენობის მსყიდველუნარიანი ადგილობრივი მოსახლეობა. შესაბამისად, ყველა პროდუქტი თუ სერვისი, რომელიც საწოდებს ადგილობრივი ბიზნესები, სულგმულობს იმ დამატებითი სტიმულების საშუალებით, რომელსაც ჰქვია უცხოელი ტურისტი შემოსული თავისი ბიუჯეტით, უცხოური ვალუტით, რომელიც ქმნის, ასე ვთქვათ, იმ საკმარისი რაოდენობის მსყიდველუნარიანი ადამიანების რაოდენობას, რაც სჭირდება ამ ბიზნესებს იმისათვის, რომ იყვნენ იდგნენ მოწოდების სიმაღლეზე ეკონომიკური მონაცემების ჭრილში. შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ადგილობრივ დონეზე იმდენი სხვადასხვანარიანი ტურისტი არ ყავს, ან ადამიანი, რომელიც მუდმივად ცხოვრობს აქ, რომელიც მისცემს საშუალებას რესტორნებს, სატრანსპორტო საშუალებებს, სასტუმროებს და ასე შემდეგ, ის უდმულონ ისე, როგორც ამას ისინი ახერხებდნენ ნორმალურ მდგომარეობაში. თუმცა მეორე მხრივ, მინდა ვთქვა, რომ შიდა ტურიზმი შეიძლება იყოს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მასტიმულირებული პროცესი ამ სიტუაციაში და ალბათ სახელმწიფომ უნდა მიიღოს, ასე ვთქვათ, სწორი გადაწყვეტილება იმისა, თუ როგორ მოუწოდოს ადგილობრივებს, რომ იმოგზაურონ, როგორ შეუქმნას ამის სტიმული და მეორე მხრივ, ასე ვთქვათ, მედიცინერების და მედიცინის ზოგადად დახმარების საფუძველზე ჩვენ რეალურად ეს ოქროს შუალედი დავიცვათ და ქვეყნის შიგნით გადაადგილება არ იქნას, ასე ვთქვათ, წინაპირობა ვირუსის გავრცელებას. თუმცა ჩემი ხასიათის გავლენით, მე მგონი, კვების ობიექტებს მაინც არ მოაკლდება. ალბათ, ალბათ, ნუ ეს უკვე კულტურის ნაწილია, შესაბამისად. თუმცა ამაზე უსაფრთხოა, არ ვიცით ჩვენ. ესეც შეიძლება ითქვას, სწორედ ამაზე მქონდა, ასე ვთქვათ, საუბარი სახელმწიფომ ამ შემთხვევაში უნდა სცადოს და დაიცვას ოქროს შუალედი, როგორც შიდა ტურიზმის სტიმულირების, ასევე, ესე ვთქვათ, იმ ნორმებისა, რომელიც საბოლოო ჯამში ვირუსის გავრცელების პრევენციას მოახდენს. მამკო, ასე საინტერესოა, რა ალტერნატივა შეიძლება არსებობდეს კრიზისიდან გამოსვლისთვის, რამდენიმე, ვთქვათ, მაგალითი ჩამოთვალე უკვე, მაგრამ იმ პირობებში, როდესაც უკვე რამდენიმე სასტუმრო, ასევე ტურისტულმა კომპანიამ თავრობას მიმართა შუამდგომლობისთვის და დახმარებისთვის, იგივე საბანკო სექტორთან შუამდგომლობისთვის, რა შეიძლება, როგორ შეიძლება, ასე ვთქვათ, თავრობა დაეხმაროს მათ და როგორია ასევე სხვა ქვეყნის გამოცდილება ამ კრიზისიდან თავის დასაღწევად? ну ამ შემთხვევაში სახელმწიფომ ალბათ რამოდენიმე მიმართულებით უნდა გააკეთოს აქცენტი. პირველ რიგში ეს არის ის, რომ ამ ბიზნეს სუბიექტებს და განსაკუთრებით ცირე და ესე ვთქვათ, ინდემე წარმოების სტატუსის მქონე ბიზნეს სუბიექტებს დაუჭიროს მხარი. მეორე მხრივ მოახდინოს შიდა ტურიზმის სტიმულირება, რა თქმა უნდა, ყოველგვარი ნორმის, სამედიცინო ენაზე ნორმის დაცვის
გარანტიით და ასე ვთქვათ, უნდა დაეხმაროს ალბათ ამ სუბიექტებს საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობაში. მოგახსენებათ, ბიზნესთა დიდი ნაწილი ბანკების დახმარებით ახდენს ოპერირებას და თავის ბიზნესების ზრდას, გაზრდას. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს მესამე, ასე ვთქვათ, მიმართულება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით, რაც შეეხება საერთაშორისო პრაქტიკას. უკვე ბევრი არსებობს მალაზის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი კარგი მაგალითი, მე თვითონაც ჰქონდა დასული დღეების განმავლობაში წარმოდგენილი, კარგად ჩანს, თუ როგორ შეიძლება საგადასახადო პოლიტიკის გამოყენებით, ესე ვთქვათ, არაპირდაპირ, უშუალოდ ქეშის გარეშე, ესე ვთქვათ, დაეხმაროს სახელმწიფო ბიზნეს სუბიექტებს. თუმცა უნდა ასევე აღნიშნოს, რომ გასული რამოდენიმე დღის უკან არსებულ შეხვედრაზე ეკონომიკურმა გუნდმა აღნიშნა, რომ ისინი ყველა ფისკალურ თუ მონეტარულ, ესე ვთქვათ, იარაღს გამოიყენებენ იმისათვის, რომ ეს ტვირთი შემსუბუქდეს, და ნახოთ რა მოხდება. მამკო, ახსენე საბანკო ვალდებულებები, ხო? მცირე მეწარმეების და მცირე ბიზნესების შემთხვევაში ძირითადი ნაწილი, როცა აი დაწყების დღიდანვე რაღაც დაფუძნებული არის და ჩამოკიდებული არის რაღაც აი საბანკო ვალდებულებებზე, ხო? თუ მაგათაც ბანკები არ გამოიჩენენ მარტივად კეთილნებას და ესე ხისტად დაიწყებენ ამოღებას ამ ვალების, ან არ დაინდობენ უბრალოდ ამ მცირე ბიზნესებს, გაკოტრდები ამ ბუნებრივია, ხო არა, რომ არ გაკოტრდნენ, აი რა შეიძლება გააკეთოს ამ შემთხვევაში სახელმწიფომ? ან მე არც მინდა იმის წარმოდგენა, რომ რაღაცა წითელ ზონასავით გავხდეთ ჩვენც როგორც იტალიაში და უბრალოდ каранტინში იყვნენ ადამიანები და ვერც შედა ტურიზმა ვერ უშველოს ვერაფერი ამაყავს, ხო? როგორ ხედავთ, როგორ წარმოგიდგენიათ სახელმწიფოს ჩართულობა ამ შემთხვევაში, რომ უბრალოდ არ გაქრეს ეს მცირე კომპანიები ბაზრიდან? Ну, ყველაზე სახიფათო მე ვფიქრობ იქნება ეს მცირე ზომის ბიზნეს სუბიექტებისთვის. და ბევრი მათგანი შეიძლება საერთოდ გაქრეს ბაზრიდან და ეს იქნება ძალიან სამწუხარო, მაგრამ მეორე მხრივ სიმართლეს ეს თვალი უნდა გავუსწოროთ და ეს იქნება, ესე ვთქვათ, ამ პროცესის გარდაუვალი ნაწილი და შესაბამისად კიდევ ერთხელ მეორებს სახელმწიფომ ყველაზე დიდი ძალისხმევა ამ მიმართულებით უნდა ჩადოს. რაც შეეხება ბანკების და ზოგადად ფინანსური ინსტიტუციების პოლიტიკას ამ მიმართულებით, მე ვფიქრობ, რომ ისინი ასე ვთქვათ, ძალიან ადეკვატურები იქნებიან. თუმცა კერძო სექტორია და ვერ უკარნახებს სახელმწიფო ეს ხისტად. რა თქმა უნდა, მაგრამ ისინი ამას გაითვალისწინებენ ის იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ურთიერთმომგებიანი თამაში, არ არის სამხრივი თამაში. ბანკში გადახდილი ყოველთვიური, ესე ვთქვათ, გადასახადი პირველ რიგში ისევ ამ ბანკის არსებობას და მის განვითარებას უწყობს ხელს, და პირიქით ბანკის არსებობა და მისი ფინანსები ხელს უწყობს ახალი თუ არსებული ბიზნესების განვითარებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ბანკები ამგონიურულ მიდგომას გამოიყენებენ და უკვე ნახეთ კიდევაც ერთ-ერთი განაცხადი ერთ-ერთმა დიდმა ბანკმა ამის შესახებ უკვე ისაუბრა და გამოხატა მზაობა. შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ სახელმწიფოც იქნება შესაბამისად აქტიური, ბანკები ამ დახმარების ხელს გაუწყდნენ. თუმცა არ გამოურიცხოთ, რომ მიკროსაფინანსოებმა შეიძლება იხეირონ პირიქით ამით? აქ რა თქმა უნდა, ყველა კრიზისი არის ზოგისთვის დამოუკიდებელი, ზოგისთვის, ესე ვთქვათ, გამდიდრების წინაპირობა. შესაბამისად აქ რა თქმა უნდა იქნება მსგავსი სიტუაციები, მაგრამ ეს როგორც წესი, ესე ვთქვათ, არ არის, ესე ვთქვათ, არის უფრო გამონაკლისი და ერთეული, ვიმედოვნებ, რომ იქნება ერთეული სუბიექტებისთვის, განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, ბიზნეს ოპერირების შემცირე შეჩერების ნაწილში. ამიტომ ამაზე აქცენტის გაკეთება ალბათ არ ღირს. თავარია ვიცოდეთ, როგორ დავეხმაროთ, ვის დავეხმაროთ და რამდენით ამ შემთხვევაში თანხებით, ესე ვთქვათ, ეს ყველაფერი როგორ იქნას გაკეთებული. ჩვენ გარკვეულწილად ვისაუბრეთ შიდა ტურიზმზე და თუ როგორ შეიძლება გამიმართდეს მოვლენები ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ ასევე ძალიან საინტერესოა, როგორ რა შეიძლება მოხდეს საერთაშორისო დონეზე. ძირითადად თითქმის ყველა ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტრო გასცემს რეკომენდაციას, რომ თავი შეიკავონ მოგზაურობისგან, ან არ იმოგზაურონ იმ ქვეყნებში, სადაც არის პიკი, ასე ვთქვათ, კორონავირუსის შემთხვევების, მათ შორის იტალია ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ადგილი არის სრულად ჩაკეტილი. როგორ შეიძლება აისახოს ყოველივე, ასე ვთქვათ, საერთაშორისო კომპანიებზე, მათ შორის ავიახაზებზე და ტურისტულ კომპანიებზე, რა სურათ შეიძლება მოგვცეს უახლოეს პერიოდში ყოველივე? Ну, რა თქმა უნდა, აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენ სამიზნე ბაზრებიდან არსებული, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით პირდაპირი ფრენები,
მაგალითად ვიზიერი, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა ამ პროცესის, შეიძლება დიდად დაზარალდეს და ეს გამოიწვევს აქედან გამომდინარე ჩვენი ტურისტული ნაკადების შემცირებასაც. ამას შეეხება ასევე დიდი ტურ ოპერატორების მიერ მოზიდულ ჩარტერულ რეისებს. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ეს ყველაფერი იქონიებს გავლენას, უფრო სწორედ აქვს კიდევაც გავლენა. მაგალითად, ბათუმში ოპერირებს რამოდენიმე ოპერატორი, რომელიც ესეთ პირდაპირ კავშირშია ებრაულ ფრენებთან და მათთან საუბრიდანაც გამომდინარე უკვე შეგვიძლია საუბროს ამ შედეგებზე, ფრენების სიხშირე, რომელსაც ბათუმი ყოველგვარის განმავლობაში შეღებულობდა თელავევიდან, არის უკვე შემცირებული, იმიტომ რომ ადამიანებს უბრალოდ ეშინიათ მოგზაურობა და აგერ უკვე თორსები დღეს თუ გუშინ ისრაელმა საერთოდ კიდე უფრო გაამკაცრა საჰაერო მიმოსვლა და ზოგადად საზღვრის გადაკვეთა ნებისმიერ მიმართულებით. ამიტომ ეს პროცესი უკვე რეალობაა და აწმყოში შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ და ამაწყოდა გამომდინარე ასევე შეგვიძლია დავუსკნათ, რომ მომავალში ალბათ ეს ეფექტი გაგრძელდება და ერთადერთი რამ, რასაც ჩვენ უნდა ვიმედოვნებდეთ, არის ის, რომ კორონავირუსის რაოდენობა არ გაიზრდება საქართველოში დრამატულად და იქნება ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა ვირუსის დაფიქსირებული ვირუსის რაოდენობით. მამკა, ბოლო კითხვა მოხდეთ, ან შევაჯამოთ, ანუ არის ვარაუდი, რომ შესაძლებელია ტემპერატურის მატებასთან ერთად კორონავირუსის გამოვლენის შემთხვევებმაც იკლოს, ანუ ამის იმედი ყოველ შემთხვეში გვაქვს, რომ 25 გრადუსზე მეც ვერ უძლებს დღეს 25 გრადუსი დაფიქსირდა ბათუმში. თუმცა ჯერ არ არის მარი დადასტურებული. დადასტურებული არ არის, თუმცა ამის მოლოდინდა იმედი გვაქვს, რომ ეს ასე იქნება. რამდენად სწრაფად აღდგენის უნარიანი არის ტურიზმის დარგი, თუ ესე მოხდება, როგორც ჩვენ გვინდა და ვარაუდობთ, რომ იკლებს გამოზაფხულებასთან ერთად, რამდენად სწრაფად მოახერხებს ტურიზმის დარგში მომუშავე კომპანიები აღდგენას, რომ შეხვდეს სეზონს გამართული. ამაში ეჭვიც არ მეპარება. უკვე არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ბიზნეს სუბიექტი გააკეთებს მაქსიმუმს იმისათვის, რომ ყისიერად იქნას აღდგენილი ნებისმიერი დაკარგული თეთრი თავიანთი მოქმედებებიდან გამომდინარე და ამიტომ ვფიქრობ, რომ თავარია ჩვენ შეგვექნას ამის წინაპირობა სხვა დანარჩენი უკვე ჩვენი ბიზნეს სუბიექტების მოქნილობაზე და ყისიერ რეაგირებაზე დამოკიდებული, რასაც მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად მივიღებთ. ძალიან დიდი მადლობა, მამუკა, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი. მამუკა ბერძენიშვილი, ტურიზმის დარგის სპეციალისტი, ესე წარმოადგენთ და ასევე ტურიზმის ინსტიტუტის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი და არც ისე ცუდ მდგომარეობაში ვართ, როგორც გითხარით, ანუ იმედები არის, რომ ყველაფერი იქნება კარგად. მადლობა. მადლობა. ხოლმე უნდა დავიძრათ მარიამ ბოლო თემისკენ, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო პროექტს ეხება. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მარია, ესეც არაერთხელ გაგვიშუქებია, თუმცა კიდევ არის რაღაც სიახლეები ამ მიმართულებით და აუცილებლად უნდა შევეხოთ თემას. ვისაუბროთ საოჯახო საცხოვრისების შესახებ, ახლა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ახალი სახლების გახსნა იგეგმება თბილისში, ბათუმსა და გურჯაანში, თუ რა არის ამ სახლების დანიშნულება და როგორ იქნება, რა იქნება მათი ფუნქცია. ამირან დათუშიძე, ორგანიზაცია ხელი ხელს, დამფუძნებელი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, დათეშიძე უკაცრავად, ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელსაც უკვე ხედავთ, რომ ხაზზეა და გვერთობა Skype-ით. სალამშვიდობის ბატონო ამირან. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ამირან, როგორც მარიმ ახსენა, დავიწყოთ ზოგადად მიზნების შესახებ საუბარი, თუ რას გულისხმობს საოჯახო ტიპის სახლი და რა არის მსგავსი საცხოვრებლების მთავარი დანიშნულება. ერთ მოგახსენებთ საცხოვრისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ის მოდელი, რომელსაც ორგანიზაცია ხელი ხელს მიერ საქართველოში დაწყებული ტექნიკიდან გულისხმობს, ერთ საცხოვრებელს სივრცეში ერთ ოჯახად არა უმეტეს 5-6 ადამიანით და როგორც ჩვეულებრივი ოჯახი ცხოვრობს, ესეთი ტიპის ოჯახი იქნება. ძირითადად ეს არის მენტალური და ინტელექტუალური დარღვევის, მათი შეიძლება იყოს ფიზიკური დარღვევის პირები, რომლებიც ჩვეულებრივ გარემოში ცხოვრობენ
ეწევიან შინამეურნეობას, საქმიანობას, სწავლობენ, ვითარებენ თავიანთ უნარებს, აკეთებენ ცხოვრებისეულ არჩევანებს და ცხოვრობენ ისე, როგორც ნებისმიერი ოჯახი. ბატონო ამირან, რამდენად რა მექანიზმებით მოახერხეთ, რომ საცხოვრისი ყოფილიყო მაქსიმალურად მიახლოებული საოჯახო გარემოსთან და საოჯახო პირობებთან? ანუ რაღაც ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალები, რაც გაითვალისწინეთ, ახლა თქვენ ჩამოთვალეთ რაღაც დეტალები, თუმცა რა მექანიზმები არის გათვალისწინებული ამ საცხოვრისების შექმნის დროს? საცხოვრისების შექმნის დროს გათვალისწინებულია პირველ რიგში ის, რომ ეს მოდელი აღიარებს ნებისმიერი შეზღუდვის ტიპის ადამიანს თანასწორებლებიან ადამიანად და ის არის ცენტრში. თვითონ იღებს გადაწყვეტილებებს, თვითონ მისურულებს მიხება სერვისი და ახორციელებს აქტივობებს ამის შესაბამისად. ჩვენ ვყავს სპეციალურად მომზადებული ასისტენტები, რომლებიც დადიან გარკვეულ ტრენინგებს, სწავლებას და რომლებიც დღის განმავლობაში ეხმარებიან მათ ამ თეორიული უნარების განკარგვაში, თეორიული სწავლების განხორციელებაში. ეს არის მოკლედ ამ მოდელის შესახებ. ეს არ არის ინოვაცია საქართველოსთვის, თუმცა არა მსოფლიოსთვის. ეს ევროპაში აპრობირებული დანერგული მეთოდია, საიდანაც ჩვენ ადაპტირება გაუკეთეთ და დავნაწეთ საქართველოში. ბატონო ამირან, ასევე პენსიონა ცენტრული მიდგომა. დიახ, ასევე ძალიან საინტერესოა, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი დიდი დაწესებულებების ჩანაცვლება მცირე ტიპის საცხოვრისებით და რა ტიპის მანკიერ პრაქტიკას და გამოცდილებას შეიძლება ეყრდნობოდეს უფრო დიდი ინსტიტუცია. თავისთავად დიდი ზომის ინსტიტუცია არ არის ბუნებრივი გარემო ადამიანისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის. დიდი ზომის ინსტიტუციაში 20, 30, 50 და კიდევ უფრო მეტის ადამიანის ესა ცხოვრება არ არის ადამიანისთვის ბუნებრივი გარემო. ნებისმიერი ადამიანისთვის ბუნებრივი საცხოვრებელი გარემო, სადაც ის აქტიურ საკუთარი შესაძლებლობების საკუთარი თავის რეაგირება, ეს არის ოჯახი. ინსტიტუციაში ცხოვრება, გარდა იმისა, რომ არა ბუნებრივია, დაკავშირებულია სხვა უფლებების დარღვევებთან, დაავადების რისკი მაღალი არის და ასე შემდეგ. და ეს ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ინსტიტუციაში, დიდი ზომის ინსტიტუციაში, ფაქტურად დაკარგული არიან საზოგადოებისათვის, მოწყობილი არიან საზოგადოებას და გარდა იმისა, რომ თავიანთი თავის რეალიზებას ვერ ახდენს, ასევე საზოგადოება კარგავს ამ ადამიანებს, როგორც ადამიანურ კაპიტალს. ბატონო ამირან, ჩვენ აი დიდი ზომის ინსტიტუციებზე როცა ვსაუბრობთ, ანუ წარსულის პრაქტიკაში გვაქვს ცუდი გამოცდილება, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები წლების, ათწლეულების განმავლობაში ცხოვრობენ, ატარებენ აი ამ დიდი ზომის საცხოვრისებში დროს, ხო? ანუ ამ ნაწილში თუ განსხვავდება ეს მცირე ზომის საცხოვრისები დიდი ინსტიტუციებისგან და არის თუ არა რაღაცა იმის საშუალება, რომ ბოლომდე იყვნენ, ბოლომდე არ დარჩნენ ამ სახლებში და მერე თვითრეალიზება მოახდინონ საზოგადოებაში? სახელმწიფო ჩართულობა ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია და გვითხარით, რა ნაწილში არის ჩართული სახელმწიფო, მოხერხდება თუ არა აი ამ პროექტით საერთოდ ეგ? რა თქმა უნდა, სახელმწიფოს გარეშე წარმოუდგენელია, იმიტომ რომ დაახლოებით 700 მეტი ადამიანი რჩება, სხვადასხვა შეკრული ტიპის ადამიანი რჩება სხვადასხვა ტიპის დაწესებულებებში, ფსიქიატრიული კლინიკები, ეკიპირებული სერვისები, შესაძლებელი კომენტები და პანსიონატები და 2014 წლიდან ჯანდაცვის საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ დაიწყო აღნიშნული ტიპის სერვისის დაფინანსება, პედაგოგიურად განვითარდა, 2018 წლიდან გაიზარდა დაფინანსება. თუმცა მაინც ჯერჯერობით სახელმწიფო დაფინანსება სრულად ვერ ფარავს, რაც ამ სერვისის განხორციელებისთვის არის საჭირო და სწორედ პრიორიტეტი სახელმწიფოს უნდა იყოს, რომ ესეთი ტიპის ალტერნატიული სერვისები დაფინანსება მინიმუმ გაუთანაბრდეს მაინც დაფინანსებას, რომელიც არის ესეთი ტიპის დიდი ზომის პანსიონატებში
საიდანაც ჩვენ უკვე ფოტოს სახლი გვაქვს, რომელიც ფუნქციონირებს კახეთში, გურჯაანში, თბილისში და ხელაპირებს ჩვენ აღნიშნეთ ათუჩი ესეთი სახლის გახსნას და ჩვენი გამოცდილება, რასაც აჩვენებ ის ადამიანები, რომელიც გამოვიდნენ ინსტიტუციებიდან, აბსოლუტურად შეიცვალა მათი ცხოვრება, ადამიანები, რომელსაც დავიწყებული ჰქონდათ თავიანთი შეიძლება ვთქვათ არსებობა, ნაჩვენები ყოფითი არ შეეძლო დამოუკიდებლად ვთქვათ საჭის მომზადება, საჭის გასვლა და ასე შემდეგ დასაქმება. დღეს ჩვენ წერიწებში ისინი ნამინარეობის განვითარებით, ან აღდგენით ვთქვათ, აღდგენენ ყველა ამ თავიანთი უნარების მეორე სწავლას და ისინი საქმდებიან, თვითონ გაანკარგავენ თავიანთ ცხოვრებას და ცხოვრება როგორც ინიციებიანი დამოუკიდებელი ადამიანები, რა თქმა უნდა, გარკვეული მხარდაჭერის პირობებში და ჩემი მიზანია, რომ მაქსიმალურად მივასწროთ მათ დამოუკიდებლობას, რომ შეძლონ დამოუკიდებელი ცხოვრება თვითონაც. ჩვენ ბატონო ამბრან, თქვენ აღნიშნეთ წარსული გამოცდილების შესახებ, თუ როგორ ეხმარება მსგავსი ტიპის საცხოვრებელი უფრო მეტ სოციალიზაციაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. და სამი სახლის გახსნა იგეგმება თბილისში, ბათუმსა და გურჯაანში. საინტერესოა, რა ასაკის ადამიანებისთვის იქნება, არის გათვლილი აღნიშნული სახლი და ვინ შეძლებს ამ პროექტში ჩართვას ამ სახლში ცხოვრებას? ჩვენ ვაპირებთ მოსახლეობის წევრს დაფასებას, ეს არის ერთი მინიმუმი ჩვენი გეგმარებული. ახალი მოსახლეობები ერთად ცხოვრობს მაქსიმუმ 5-6 ადამიანი და სახელმწიფო ადამიანი მომსახურება და რამდენად მეტია საჭირო დაკეთების კონტექსტში, ასევე მეტ ადამიანს მიეცეს შესაძლებლობა, რომ აიწყოს დამოუკიდებელი ცხოვრება და გაუგზავნოს საზოგადოებას. ჩვენ მიდავნით, რომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ფერმისად სომი იყოს ეს მომსახურება ყველასათვის და ამიტომ თანამშრომლობთ სახელმწიფო უწყებებთან. სიტუაციაში მიდავნით, რომ საქმის სახლის გადაწყვეტილების ეფექტი მთავარი სამაპირობებელი იყო ის, რომ ბათუმის მერია ეხმარება ამ დამოწყებაში გადაწყვეტილებულ მასალათა დაფინანსებისთვის და ვფიქრობ, რომ ეს სერვისი იყოს მაქსიმალურად ბევრი ადამიანისთვის ხელმისაწვდომი, თუმცა შეიძლება რჩება გარკვეული პრობლემების გამოწვევები, მათი ადამიანების ისტები, რომლის გადაცვის გარეშე შეუძლებელი იქნება ამ სერვისების უფრო განვითარება და ბატონო ამბირან, მარემ ვკითხავთ ბოლოსკენაც, თუ გაქვთ მონაცემები, დაახლოებით რამდენ ადამიანს ჭირდება საქართველოს მასშტაბით მსგავსი საცხოვრისებით, ანუ ამ საცხოვრისებში მოხვედრის აუცილებლობა რამდენ ადამიანს აქვს, ეს სამი სახლი იქნება თუ არა საკმარისი იმისთვის, რომ დაკმაყოფილდეს ყველა, ვისაც ექნება სურვილი, რომ მოხვდეს ამ საცხოვრისებში. ანუ სამომავლო გეგმებზეც გვითხარით და ასევე გვითხარით, როდის იგეგმება გახსნა, რომ გადავიღოთ, მოვიდეთ. სწორედ მაგას ვამბობდი, რომ ინსტიტუციებში ამ ტიპის ადამიანები დაახლოებით 30 წელიწადია სხვადასხვა ფსიქიატრიულ კლინიკებში, ასე პანსიონატებში. ეს 700 ადამიანი არის ისეთი ადამიანები, რომელთაც ან მიატოვეს ოჯახმა, ან უბრალოდ მათ არ აქვს დაცული, ანუ მათი პრობლემა არ არის იმდენად სამედიცინო, რა არის სამედიცინო, არამედ სოციალური. ისინი იქ ცხოვრობენ არა იმიტომ, რომ სჭირდება რაღაც სამედიცინო მომსახურება, არამედ სახელმწიფოები არსად არ არის. ამიტომ საჭიროა ზუსტად ესეთი ტიპის სერვისების განვითარება, თუმცა რა თქმა უნდა არიან ინჟინერების მიხედვით სხვადასხვა ინჟინერის შეწყვეტილი პირები, უფრო ინტენსიური ბუნა ჭირდება, რასაც ახლა ჩვენი მომსახურება ჯერ კიდევ
ვერიზმოყოფს იმ აღებული დაფინანსების ფარგლებში. ამიტომ აღნიშნავთ, რომ სახელმწიფოს როლი აქ მნიშვნელოვანია, რომ ესე დაფინანსების სახელობას განსაკუთრებული ყურადღება დაეთმოს და ინვესტიციის დაფინანსება, რაც ესე გაწესებული ეს არის მათე დაფინანსებული ზონის მომსახურებით. რა შეეხება ჩვენს უშუალოდ წლევანდელ გეგმებს, ეს სამი სამსახურის ბაქნის აპირებს და მომავალში მინიმუმ კიდევ ამ სახელმწიფოს საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ეს პროცესი ბათუმის შემთხვევაში უკვე პრაქტიკულად დასრულებული ვართ. ახლა მომავალში აკურ პროცედურები ასაცი, რომ იმას დავრეგისტრებთ სახელმწიფო პროგრამაში, ჩვენ ახლა მომავალში განაცხადეთ დავაგეთ ანდერსი სამინისტროში და როგორც კი სამინისტრო დაარეგისტრირდება სამსახურს, უკვე შეგვიძლია ხდება. სავარაუდოდ აპრილის ბოლოდან ეს სერვისი ამომოქმედებს უკვე ბათუმში, დაახლოებით მომავალში მომიწევს. დიდი მადლობა, წარმატებას უსურვებ თქვენს პროექტს და აუცილებლად მოვალთ. მადლობა ბატონო ამირან. მაყურებელს შევახსენებ, ამირან დათაშიძე, ორგანიზაციის ხელი ხალხს ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით მცირე საოჯახო ტიპის სახლების მნიშვნელობის და საჭიროების შესახებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია. მოკლედ, დღეს საინტერესო ჰეშტეგები გქონდა, ფიქრობ და რაღაც ესეთ პოზიტიურ და ოპტიმისტურ ნოტზე დავამთავრეთ ორივე ჰეშტეგი. დღეს უნდა დაგემშვიდობოთ, დღეს უკვე ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი დრო, ხვალ დაბრუნდება გადაცემა ჰეშტეგი პირდაპირ ეთერში საღამოს 19 საათზე. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. ნახვამდის.